წარმატება და მარცხი, მიღწევები და პრობლემები, პროფესიონალ ექსპერტთა ანალიზი და მოსალოდნელი შედეგების პროგნოზი, აქტუალური კითხვები და კომპეტენტური პასუხები. დაუთმობ დრო ქართულ სპორტს. სპორტთან რადიო იმედის პირდაპირ ეთერში დიტო მარინაშვილთან ერთად. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ძვირფასო მეგობრებო და ჩვენი ტრადიციული ток-შოუ. მე კიდევ ერთხელ შეასვენებთ, რომ ჩვენ შევცვალეთ ფორმატი ყველაფერი აბსოლუტურად უცვლელი გადაცემის დრო მიზეზი დედაქალაქში კოლაფსი, რისი უკვე არც ფიზიკური და უკვე არც ნერვული სისტემა ვერ უძლებს, აქედან გამომდინარე გვექმნებოდა თქვენთვის უკვე კარგად ნაცნობი მიზეზების გამო სერიოზული პრობლემები. ავიღეთ პრაიმ ტაიმის მეორე დრო, რომელიც ასევე სმენადი გახლავს და ამიერიდან თქვენ სპორტ ტაიმს ორ შაბათობით მოუსმენთ ნაცვლად 19 საათსა და 5 წუთისა, აი ამჟამად ამ დროს 13 საათსა და 5 წუთზე. ჩვენ დღევანდელი გადაცემის თემა, ნუ ბუნებრივია ხა ზღვისპირა ქვეყანაში, როცა სპორტის საწყლოსნო სახეობები, სადაც ჩვენ გვაქვს არაერთი მნიშვნელოვანი წარმატება და ეს თქვენთვის ახალი არ გახლავთ, მოკლედ იმის შესახებ, რომ საწყლოსნო სახეობები ამჟამად აერთიანებს, ნუ ასე მთავარი ღერძი, რა თქმა უნდა, გახლავთ მისი უდიდებულესობა წყალბურთი, რომელსაც კომაგი არ მოკლებია და ახლა ნამდვილი შეიძლება ითქვას, რომ ბუმი იწყება, თუმცა ბუნებრივია ასევე სათვალავში ცურვა, ნუ ეს სიცოცხლის ელექსირი საერთოდ და ჩვენ ახლა ხან შემოგთავაზეთ სწორედ ცურვასთან დაკავშირებით გადაცემა. გვაქვს კიდევ სინქრონული ცურვა, რომლის შესახებ თქვენ მონამორჩილ სოდარიღო სოდა სხვაგვარი დამოკიდებულება არა, რა თქმა უნდა, დადებითი, მაგრამ პერსპექტივებზე მაქვს საუბარი და რა თქმა უნდა წყალში ხტომა იქ სადაც სხვადასხვა ისე ჯერ კიდევ მე-19 საუკუნის მიწურულიდან ჩაეყარა ესოდე მნიშვნელოვან და ულამაზეს სახეობას სათავე და ჩვენში უკვე თავმა შეიძლება ითქვას მას შემდეგ რაც ფუნქციონირება დაიწყო ვაკის საცურაო აუზმა ზუსტად 60 წლის წინ 1956 წლიდან მოყოლებული სულ უფრო და უფრო იკიდებს ფეხს შეიძლება ითქვას და მიუხედავად იმისა რომ მასობრივად დღეს გაცილებით უფრო ისეთი სიტუაცია გვაქვს ჩვენი ტიტულები მოდის სხვადასხვა ჯერ კიდევ აი საბჭოური რეჟიმის ეპოქაზე ნუ მარტო რა დღირს ლიკა ცოტაძე სხვა შორის გახლავთ ქალბატონი ლია ერთადერთი ქართველი ძალში მდგომელი ვინაც ოლიმპიურ თამაშებზე მედლის ნუ ბრინჯაოს მედლის აღება მოახერხა შემდგომ ასევე ნუ ჩვენ შევეხებით ბუნებრივია სულ გურთხეულ ცხონებულ სერგო შალიბაშვილს უნიჭირესი თორსები 20 წლის ასაკში ესე ტრაგიკულად დაღუპული და უდიდეს მომავალს უწინასწარმეტყველებდნენ შემდგომ დაიწყო უკვე გიორგი ჩოგოვაძის ეპოქა და არც მართალია ახლა ტიტულებით ვერ დავიკვეხნი თუმცა ფლა ჯაბანი არ ვარ და აი ამასთან დაკავშირებით ყველაფერი ჩვენ დღევანდელი გაცემის სტუმრებთან ერთად მე აქვე ავღნიშნე ანონსში და გაუსვი ხაზი რომ ეს არის უშუალო და ჩვენში წყალში მხტომელთა მთელი ეს ისტორია თავმოთ უკავშირდება ბართაიების ოჯახის დინასტიას დინასტია დიე ხასუსვა, აი 5 ათეული წელია თქვენთვის კარგად ნაცნობი და ლეგენდარული ქართველი სპეციალისტი ალექსანდრე ბართაია ამ საქმეს ასე ენერგიულად და გარდა ამისა ნაყოფიერად და შემდგომ უკვე თითქმის მე-4 საუკუნე და მეტიც ალბათ რაც უკვე მხარში მისი ვაჟი ირაკლი ბართაია ამოუდგა, ვინაც ამავდროულად გახლავთ საწყლოსნო სპორტის სახეობათა ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი და მარტო წყალში ხტომით არ არის დაკავებული, თუმცა პარალელურ რეჟიმში ხელმძღვანელობს ჩვენს ახალგაზრდულ ნაკრებს, თავად ბადონი ალექსანდრე კი ჩვეული შემართები დირჯება და გახლავთ ჩვენი ეროვნული ნაკრების მთავარი მსვლელი. აი ეს შესავალი, რაც აუცილებლად უნდა მეთქვა და მივესალმები ჩვენ დღევანდელი გაცემის სტუმრებს, ბადონი ალექსანდრე, მე კიდე ვალდომინდა გადაგიხადოთ თან მოგწყვიტეთ ახლა ყველა საშურ საქმეს, იმიტომ რომ თქვენ ფაქტიურად 24 საათიან რეჟიმში ხართ, რამის ხო? ბევრი აღარ უკლია გაუთავებელი ვარჯიშები და მოდი დავიწყოთ იცი და აი ცოტა შორიდან. მე აქ ბადონ ალექსანდრე სანამ დაგითმობდეთ სიტყვას, მე მინდა ვაუწყო მსმენელს, რომ თქვენი პირადი დამსახურება, აი უშუალოდ ბართაიების, რომ წყალში თქვენ ხართ ფაქტიურად ნუ სანამ ირაკლი გამოჩნდებოდა შემდგომ უკვე ასპარეზზე და სარბიელზე პირველი ქართველი მწვრთნელი. იმიტომ რომ სულ იყო სლავები, ხო? ნუ მე ხა ეროვნებს აღარ დავაკონტრედე, დავაკონკრედე, მაგრამ სულ ეს სახეობები, ცურვა, წყალში ხტომა, ძირითადად იყო სლავი ეროვნების. ეხა მე ეროვნებს რატო უსვავ ხას იცი, რომ ჩვენ ქართველებს რაღაც ქონდა ამასთან დაკავშირებით, როგორც ჩანს მენტალური პრობლემები და თქვენ შეიძლება ითქვას, რომ მოახერხეთ ამ კლიშეს გარღვევა და აი რას უკავშირდებოდა თქვენი აზრი დავიწყოთ აქედან, ხო? თქვენი მეგობარი და კოლეგა, ეხა გადასაროდ მახსოვს, იურა გუჭაგულო, ხო? ხო და
ხო და აი მეფოქიდან მოყოლებული, აი თქვენ შემდგომ მეთოდურად ჩაუყარეთ საფუძველი და იმათა კიდე სხვადასხვა ესმე მინდა სიამაღი დავღნიშნოთ, თქვენი დამსახურებაა რომ ძალიან ბევრი ქართველი ჩვენი თანამემობრული ჩაება ამ საქმეში, მეტრო კიდე ერთხელ უშავ ხას, ეს და ცურვა იყო ჩვენთვის რაღაცა უხეშად რო თქვა, არ ვიცი რაღაცა გაჯეთის ციხე შევადა რო თუ არ ვიცი რა, იმიტომ რომ სულ სლავები იყვნენ დაგავებული, მსვლელები სლავები იყვნენ და სპორტსმენების აბსოლუტური აკა სხვადასხვა პალუხინი ხო თუ არ ვცდები იყო პირველი ხო პოლულიახი ხო პოლულიახი იყო ვინაც კი ევროპის და ხუთჯერ საბჭოთა კავშირის ჩემპიონი გახდა აი მერე დაიწყო უკვე ქართველების ეპოქა და რატო ხდებოდა ბატონო ალექსანდრე თქვენი აზრით ეს რა ახლა როგორ გითხრათ მე თუ ადგან შორს წავალდა თავიდან დაიწყებთ სიხარულიძე იყო სპორტ კომიტეტის თავმჯდომარე კვანტონდა სამინისტროს თანამდებობა ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ და თათბირი ქონდა მას და თქვა მე თქვენს რომ ისო ქართველებიო ამ სპორტის სახეში არ გამოდგებიანო იმიტომ რომ ძალიან ტემპერამენტნი არიან ძალიან ისეთები არიან და არ გამოვა აქ ის თხოულობსო უფრო გაწონასწორებულ ნერვულ სისტემასო და არ გამოვა და მე ვთქარი ამბარცუმიანი მაშინ უკვე ქუხთა ეოდიდა სიმპტომები იყო რომ ისინი ემოციური არ არიან სომხები მე თქვი რა შეშია ამერკავკასიის იმაზე ხო და ეს მე ჩამჩა გულში და აიქიდან მე მაშინ კიდე ხტუნაო საქართველოს ნაკრებში ვიყავი და დავიწყე მუშაობა ეს სიხარულიძესთან ეს აი როდის ერთ-ერთი სხვათაშორის სიხარულიძე ერთ-ერთი უძლიერესი ხელმძღვანელი იყო სპორტ კომიტეტის 5000 წელი გასული უკვე თქვენ რა სამშობლო ასპარეზზე ხართ 60-იანი წლების მიწურული კი 5 კი არა მეტი მეტი დავეშე მეტი იმიტომ რომ 72-ისავა დიე ხო და ეს გამოდის თითქმის 60 წელი თითქმის მე რო უკვე ხტუნაობდი ტანვარჯიშთან ხო არა მე ამ შემთხვევაში ვარ სამშობლო დიე ხო მე სამშობლო ცოტა მოგვიანებით ჯარიდან რომ ჩამოვედი ჯარი რომ მოჩამოდი ჩამოვედი იქ ჯარშიც ერთი წელი მუშაობდი პატარა პრაქტიკა მივიღე გარკვეული და შემდეგ უკვე რო ჩამოვედი. ბატონო ალექსანდრე, ეხა წეღან დაასახელე ჩვენი ლეგენდები, ხო? ნუ გამდონ ლიგაზე დაწყებული შემდგომ შალიბაშვილი, ჩო ყველა მათგანმა გამოიარა თქვენ ხელში თქვენი მინდა აუცილებლად არ შეიძლება არ ეკითხოთ შალიბაშვილზე, რომ არა ის ტრაგიკული მოვლენა. ეს არისო ხო გადაჭარბებული რომ ხონებულ სერგოს მიიჩნევდნენ, მაშინ მართლაც ამომავალ ვარსკვლავად, ხო? და მსოფლიო დონის მხტომელად. ანუ ყველა ფაქტიურად უწინასწარმეტყველებდნენ ძალიან დიდ მომავალს, ხო? რა საკვირველია ახლა შალიბაშვილის ისტორია რო ავიღოთ ჯერ მაგას იურა გუჭაგულოვი დე იურა გუჭაგულოვამდე დედამისი ავარჯიშებდა მუნჭიანი იყო მე ქმარის გვარი მაგისი ავჩინიკოვა იყო გვარი დედამისი და თავიდანვე მან ჩაუყარა საფუძველი მე იურა გუჭაგულოვი მე საერთო ენა რაღაცა ვერ მონახეს ისევ დედამისი მაგრამ მე რა ისი თქმა მინდა იცით აი მომავალი რასაკვირველია დიდი ქონდა იმიტომ რომ ევროპის პრიზიორი იყო ჭაბუკთა შორის იტალიაში მეორე ადგილი აიღო და სხვათა შორის პირველი ადგილი აიღო ის მე ოლიმპიური თამაშების ჩემპიონი გახდა მაგრამ მე ისე უბრუნდები იმას რომ ტრაგიკულად დამთავრდა ეს უნივერსიადა იყო მსოფლიო მაშინ ვანკუვერში ხო თუ არა ეს კანადაში მონრეალში და ერთ-ერთი ხტომა არის ესეთი წინა დგომიდან გახარც პირისპირ წყლისკენ 10 მეტრიანზე საუბარი ხომ იმდენს აღნიშნო რომ კოშკურა ანუ 10 მეტრიანი და ტრამპლინი 3 მეტრიანი კი ბატონო და აი ის რა არის ჩვენთან ძალიან დიდი მუშაობა გიწევს დარბაზში ლიანა ცოტაძე იმ ხელა ფუნდამენტი ქონდა აი ისე უბრუნდები ლიანას და მე შედა მინდა ისა რომ ტანვარჯიშიდან იმ ხელა ფუნდამენტი ქონდა ის სპორტის ოსტატების კანდიდატი იყო ეს უკვე ამოდენიმე წელია ტანვარჯიშს და ესე იგი ეს მოქნილი თვითონ უკვე ელასტიური ჩამოყალიბებული სხვადასხვა ფიზიკური არა ფიზიკური განვითარება არამედ სხვადასხვა მოძრაობები რომელიც შესწავლილი ქონდა მას ტანვარჯიშზე ეს ყველაფერი რასაკვირველია გამოადგა მას გამოადგა და აი რისი ისე შალიბაშვილზე უბრუნდები რომ უცბად ერთ წელიწადში 18 სანტიმეტრით გაიზარდა და უკვე აი ამ მომენტში თავიდან იწყება უკვე ფიზიკური მომზადება ამ პროცესი ბიოლოგიური ზის პროცესი არ ქონდა ხერხემალი ესა ეს ხონა შეივსეს კუნთები რო შეივსოს ამიტომ საერთო ფიზიკური მომზადებაა საჭირო ძალიან სერიოზული და მაგი რო იწყებს დამხტომას თავს წევდა მაშინ წინა დგომიდან უკან აკეთებს სამ ნახევარ ტრიას
ეს ისეთი ხტომა პატარა დაწვები წინ ამას ვერ მოახსენ. მაგრამ მილიმეტრებში უნდა გახვიდე და სწორად დაიწყო. ეს მაბედი ბანონ ალექსანდრე ჩება დღესაც მაქსიმალურ ხტომის სირთულე სამნახევარი ეგრეთ წოდებული ვინტი, კოშკურიდან ეგრეთ წოდებული ვინტი ხრახნის ის ხვარი, ეს ხვარი. აა ხრახნის ხვარი და ეს წინადგომიდან უკან რეალ 1 2 3 და მეორე თავი ჩადიხარ. ეს გარდა იმისა რომ სწორად უნდა დაიწყო ამის გარდა ცოტა რთულია ის დაწება კუთხე იმ ტრიალის კუთხის შექმნა იმ პატარას დაწვები კუთხეს ვერ შექმნი იმიტომ რომ მთელი ის სხეულის ძირითადი ნაწილი უკან არის და ვერ ინერცია მერე მეორე ეს თომა ესეთი ორიენტაციით რთულესია იმიტომ რომ უკან ატრიალებ და ისა წინ უფრო ადვილია ხედავ ყველაფერს და აქ ძალიან ისეთი ის არის ხოდა ესე ტრაგიკულად ამთავრდა ის შალიბაშვილის იმას, თორე გასაკვირველია დიდი მომავალი ქონდა, ის ჯერ ახალგაზრდა იყო სულ, უკვე ფიზიკურად და იმის შევსა და აი ეს არასწორი მოძრაობა ერთი შეცდომა უკვე თავისი გააკეთა ადრე თუ გვი, ამიტომ დარბაში საათობით უნდა იჯდე და დაწყება ხტომის იმდენად დაამუშავო რომ უკვე წყალზე გავა, ამისი შიში არა კონდეს და ეს უნდა მექანიკურად ხდებოდეს, თვითონ სწორად დე არ შეიძლება არ გითხოთ ასევე შემდგომ უკვე გიორგი ჩოგოვაძეზე თქვენი კიდევ ერთი აზრი რომელმაც სხვადასხვაურის ტიტულები ჩემი აზრი არ არის სხვადასხვაურის მაგრამ თქვენ მოგიწია წლების განმავლობაში მუშაობა რაღაც კი ისა მაგრამ ის ძირითადში თავდაპირველად ბადონ ალექსანდრე ძირფას მოგვრობთ როგორ არ არის ის მერწმუნე ევროპის ორგზის ჩემპიონი და თასის მფლობელი და მსოფლიოს ბრინჯაოს მედალოსანი ნუ ეს ერთი ოლიმპიადაზე არ მო ხო ოლიმპიადაზე მეოთხე იყო სეულის ოლიმპიადაზე ის მაინც მეოთხე იყო და სხვათაშორი სისხიანი გამოდიოდა სისხიანი და ამა შეუშალა ხელი ამა შეუშალა ფიზიკურად უკვე ისე არ იყო ფორმაში და ბანონ ალექსანდრე ეხლა რა ჩამოთვალე ხტომელი იყო და დარჩა მთელს იმაში განსაკუთრებით მისი უკანა ხრახნები ეს გამოირჩეოდა ამაზე იმას სპეციალურ იმას ლექციებს კითხულობდნენ თუ როგორ უნდა დაიწყო და მაზე იყო აგებული უკანა ხრახნები სამნახევარი ხრახნი თან ერთნახევარი ტრიალით ეს მაშინ აი ტრიალებ უკან ორ ერთნახევარი და აკეთებ სამნახევარ ხრახს. ეხა ვისაც ერთხელ მაინც უნახავს, ზირბასო მეგობრებო, დამეთახოვეთ რომ ეს არის რაღაც თვალწარდაცი უდამაზე ის ილამ სანახავი, ნუ ტელევიზია კიდე ჩრდილავს და ეს ნახავთ უშუალოდ აუში უნდა იხილოთ, აუზზე რა ხდება ამ დროს. მაგრამ ყველაზე მთავარი ჩვენთან რა არის, ცით ჩასულა. ჩასულა წყალში, ეს არის ფინიში. აი რო იტყვი, მორბენლალ რო პირველი მიბოდეს და ფინიშთან დავარდეს, არა? უკვე ხო ფინიში ხო არ გა? აკაც იგივე არის, ახლა ხტომაში ჩადიან წყალში, ისე უნდა ჩახვიდე, ჯერდი ვერტიკალურად დასაკვირველი. მერე ისე უნდა ჩახვიდე, რომ წყალი არ ამოასხა, მაგრამ კი, ანუ შეფების რაოდენობა დონეს მინიმალური, კი ეს. კიდე უფრო მეც გეტყვით, მაშინ ჩინელები ჩადიან ისე რომ წყალი არ ინძრევა საერთოდ. ვიცი ეს მითხრა ირაკი ჩავიდა და განსაკუთრებული წყალი არ გაუძრეულა. ჩვენს უამის პრობლემა ქონდა შეფების. აი ამ ეს მისი წამების მიასედია რომ თუ ეს იჭიმები წყალში და კოტრიალს აკეთებ. თუ ადრე გააკეთებ ამას არ გამოგივა. თუ ბატონო ალექსანდრე, რატო ქონდა ეს პრობლემა? აი თქვენ ძანე და აი მე ახლა კარგად მახსოვს, მე მგონი რისი რომ ჩასვლის პრობლემა უფრო ქონდა ვიდრე სირთულის ელემენტებიდან გამომდინარე თვითონ ხტომის შესრულების. ნახტომი შეიძლება იყებოდა უზადოდ, მაგრამ აი რაც მახსოვს, ჩასვლის დროს სულ იყო შეფების პრობლემა. ანუ რატომ იცი შეფების აი მე ისე უბრუნდები? ამას აი 80-ა წლის გუშინდელი დღესავე მახსოვს რომ სულ ჩვენ გვიჭირდა. ჩინელები, ნუ ჩინელები არიან ნუ უძლიერესი. ეს ახლა ხო ფაქტორი მილენიუმიდან დაიწყეს უკვე. აქ არა, რამოდენიმე წელია უკვე ესენი დომინირებენ, როგორც უძლიერესი. ჩინელი რო გამოდის, იქ უნდა იქ მეორე მესამე ადგილზე ფიქრო, პირველზე აღარ ფიქრობენ უკვე. იმდენად კონკურენტია. 8 ოქროდან მაგალითად 7 მაგათ მაიღეს, ეს პატარა ამბავი არ არის. არა, ვიცი, მთელი სახელმწიფო პროგრამა და ეგონია შექმნილი. აი, სამი წელი მუშაობენ ამ ჩასვლაზე. ეს ცალკეა, ეს ისეთი ცალკე ელემენტია და მაზე უნდა იმუშაო. სამი წელი მუშაობენ ისინი. ჩვენ უცბად გვინდა ხოლმე ბევრი რაღაცა მწვნელებს, განსაკუთრებით ახალგაზრდა მწვნელებს, ეხლა მე ჩემი თავი მახსოვს, რომ ჩქარა გინდა შედეგია ჩვენო ჩქარა და აქ უნდა მოიცადო ჯერ ეს უნდა დაამუშაო ჩასვლა, მერე დაწყება უნდა დაამუშაო, მერე უნდა ბატუძე იმი ლონჟი, ჩვენ ლონჟა გვიკავია, ლონჟა რა არის, ცით შეიძლება სპეციალებს არც ისმით. აი გვიკავია თოკით, მომულია როლიკებზეა და ის ბატუძე იმან იმაზე თვითონ ტრამპლინზე გვიკავია რომ არ დაეცეს და რომ როგორ გაიშალოს. ის იმიტაცია რომ როგორ უნდა გაიშალოს სწორად. იმიტომ არასწორი გაშლა უკვე
წყალში ვერტიკალურად ვერ ჩა. ეს ამ შემთხვევაში არა აუზის ზედაპირზე, არამედ ხდება დარბაზში უკვე. ზემო დარბაზში. ზემო დარბაზში უკვე. დარბაზში. და კიდევ იმის მინდა აღნიშნო რომ 10 მეტრიდან წყლამდე ფრენის ფაზა არის 3 ნახევარი. აი წარმოიდგინე 3 ნახევარში შენ ფაზა ფრენის ფაზაში ხარ 3 ნახევარი. 3 ნახევარში აკეთებ 4 ნახევარ ტრიალს. აი დაითვალ 1 2 3 4 და ვერასწრებ დათვალას უკვე შეჭყალში. მაშინ ეს გიჟური ტრიალი ეს სული ამ სიტყვის მნიშვნელობით უნდა გააჩერო ჰაერში. ჰაერში გაჩერება ფრთულია ვიდრე მიწაზე. მიზა შენ მოდიხარ და ჩერდები და იქ ჰაერში უნდა გააჩერო, მაგრამ ტექნიკა გინდა სწორი გაშლის. არ გაიშლები სწორად და ან ზურზე დაეფერხები და ამ მუცელზე და 10 მეტრიდან დაცემა ეს ეს ძალიან სერიოზული, ეს ტკივნეულია, ძალიან ტკივნეული. მოდი შეიძლება სისხლით არწყიო ესეთი დარტყმისგან. მაგრამ აი ეს შიშის ფაქტორი კიდევ რომ შენ არ დაეცე წყალზე, ესეც არის. და რა ვიცი რთული სახეა. იმიტომ კი აი ხა ჩემი სახეა ზოგი არა არა მისმის. რთულესია, იმიტომ რომ მე ვიტყოდი ювелирნი ვიცხოვრ. აი ювелиრისა. კი არა, არისტოკრატიული და უდამაზესი. არ გაპატივი, არ გაპატივი. ბანონი, არ შეიძლება არ გითხოთ სანამ ჩვენი პირველი სარგი და შემდგომ მე დღეს მე გასაუბრებთ გასაცემის მეორე ნაწილში გაცლებდი დროს დაგეთქობთ. აი ეს პარალელი ყველაფერი, იმიტომ რომ ჯერ გავიხსენე ჩვენი მოკლე ისტორია და ის რომ ალბათ ამეთანხმებით რომ ჩვენთვის აი მიუხედავად აი რაც ბანონ ალექსანდრე ბზანა რომ თითქოს და იქმნებოდა მაშინ, ნუ შორეულ 70-იან წლებში რაღაც მენტალობის პრობლემა ამ სახეობის მიმართ, დღეს ამხრივ ჩვენ ეს ჯებირი გადავლახეთ, ხომ? ასე რომ სურვილი საკმაოდ საფუძვლიანად გადავლახეთ, მივესალმები ყველას მენელს. ქართველებს ძალიან ბევრი რამე შეუძლია და ამაშიც გამოავლინეს ნიჭი და ეს აბსოლუტური უმრავლესობა ქართველები არიან, არანაირი პრობლემა არ აქვს. კი, ზოგადად სპორტშიც პრობლემაა დღეს ქალბატონების კიდე რაოდენობა და წყალში თომაის ძეგრია, მაგრამ საერთოდ მშობლები უკვე ალბათ ტელევიზორში ცხოვრობენ. Ну, ვაჟებთან ერთად გოგონებიც, ხო, ანუ სქესისფრი არ ხდება, ხო, დიდი განსხვავება მაინც. დიდი განსხვავება არ არის, ცოტა გოგონებს უჭირთ ხოლმე უკვე ჩამოყალიბების შემდეგ, დაქალდებიან ცოტა რთულია მაგათთან მშობლებმა, მაგრამ ეს ყველა სახეობაში პრობლემა ეს უკვე. მაგრამ ის რომ სიმაღლის შიში რაღაცა ეს სხვაშორის სერგოს ტრაგიკული შემთხვევის მერე იყო რაღაც პატარა მომენტები, თუმცა მე იგივე ხტომას ჯოგოვა ძალიან მაგონეზე აკეთებდა, მე ნახე სხვა ხტომელებიც როგორ აკეთებდნენ, ეს იმ დროს ცოტა ახალი ხტომა იყო, ცოტა სხვანაირად უყურებდნენ სპეციალისტებიც კი, დღეს უკვე საშუალო დონის ხტომელი ამ ხტომას უკვე უსაფრთხოდ აკეთებს, იმიტომ რომ დარბაზში ძალიან დახვეწილად არის მუშაობა. ეხლა რაც ბატონ ალექსანდრემ ზანა თუ პარალელს გავაკეთებ დატვირთვების მხრივ, ну албат рамденгзис газрдилия датуртები ემითუმეთეს აი ჩინური სინდრომი უწოდოთ, ხო, სინდრომია ეხა დამეთახოთ, ხო, შეიძლება კარგი აგები თუ ამ ზოგადად სპორტში დატვირთები ძალიან მომატებულია, მაგრამ მომატებულია პარალელურად აღდგენებით, სწორი კვებაც, ვიტამინიზაციას და შესაბამისად ეფექტი აქედან მოდის. ეს მარტო დატვირთების გაზდით ჩვენ ეფექტს ვერც ეს პოჩი. რა თქმა უნდა, თუ ეს კომპონენტები არ არის გაჭირებული. მასაჟი მთავარი ერთ-ერთი. ნუ მედიცინა მთლიანად არა ისეთი მედიცინა, რომელიც იყო. ამაშირდება უკვე კვალიფიციური სამედიცინო მთელი კათედრა უნდა იმუშაოს. სამუშაოები მიდის მედიცინის მუშაკების მიერ და ეს ყველაფერი ძალიან ერთ სისტემაშია მოქცეული და თუ გვინდა დიდ სპორტზე ლაპარაკი ზოგადად ყველა სახეში, მათ შორის აი ჭიდაობის სახეებში. სადაც ყველგან იგივე პრობლემა, ეს უნდა გავითვალისწინოთ, რომ ერთი ორი კომპონენტი და ეს ყმადაღებული ლაპარაკი ნიჭი დღეს დიდ სპორტში, დიდ მიღწევებზე, რასაც ქვია ოლიმპიადა და ასეთი დიდი შეჯიბრებები შედეგს ვერ მოგცემს და თუ მოგცემს რაღაცა წუთიერ შედეგს, აუცილებლად მე სერიოზული დავამატებ. რა თქმა უნდა, რაღაც უშვიათესი გამონაკლისები რომელთა რაოდენობა მცირდება, მე არღის მომე ხანდახან. ბანერი, ჩვენ ახლა სულ მოკლე ერთი პატარა სარეკლამო ჭრა გავაგზავნებ საკმაოდ საინტერესო საუბარს და ალბათ დამეთანხმებით რომ დავიწყოთ იცით რომ რამ მდგომარეობაშია საერთოდ დღეს ეს ულამაზესი სექტორი სპორტის ამსახვევების თან უნდა გავიწყდება. ძვირფასო მეგობრებო, ერთგვარი ანონსის აკეთ გავუწყეთ რომ სულ უფრო პლანეტაზე ფეხს კი არ იგებს, უფრო მეტად პოპულარული ხდება და ჩვენში სხვადასხვა სწორედ ირაკლი მართაია ჩვენი ნამდვილი გაცემის სტუმარი საზღვაო სპორტის სახეობა და ეროვნული ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტის თაოსნობით. აი ეს უკვე ეს სხვა სამყაროა, ბატონ ალექსანდრე, ალბათ დამეთანხმეთ, რასაც მე ქარაფებიდან ხტომას ვეძახი, ანუ ამას ქვია ოფიციალურად კლდიდან ხტომა 30 მეტრიდან, აი რაღაც სხვა საოცრებაა, ხო? აი ამ და სხვა საინტერესო ძვირფასო მეგობრებო, უშუალოდ ამ მოვლენებზე ბატონ ალექსანდრე და ირაკლი ბართაიებთან სულ რამდენიმე წუთში ჩვენი სარეკლამო ჭრის შემდეგ დაბრუნდებით.
Sport Time. Radio Imedis პირდაპირ ეთერში. დიტო მარინაშვილთან ერთად. ვარძელებ ძილბასო მეგობრებო, ჩვენს ტრადიციულ სპორტულ ток-შოუ Sport Times კიდევ ერთხელ შეესალმებით, რომ ჩვენ დღევანდელი კაცები სტუმრები გახლავან წყალში მხდომელთა ეროვნული ნაკრების ლეგენდარული დამრიგებელი ბატონი ალექსანდრე ბართაია და მისი ვაჟი სპორტის საწყლოსნო სახეობა და ეროვნული ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი ირაკლი ბართაია, ვინაც მოუცდელობის მიუხედავად სწორედ აღნიშნულ სახეობაში საკმაოდ ნაყოფიერად იცვის, თუმცა ირაკლი ბართაიას საქმიანობა მარტო ამით როდი შემოიფარგლება, თვილად როდი ვახსენე ვიცე-პრეზიდენტის პოსტი ერთობს საპასუხისგებლო და თუ გავითვალისწინებთ, რომ სპორტის საწყლოსნო სახეობები წყალში ხტომის გარდა აერთიანებს ასევე მთავარი ღერძი ჩვენთვის წყალბურთი, ცურვა, სინქრონული ცურვა და ამას დამატებული სხვა შორის აი ხტომებზე მეწეღან სწორედ ჩვენ სარეკლამო ჭრის წინ აღნიშნე, რომ ეს კლდიდან 30 მეტრიან დისტანციიდან ხტომა, რაშიც აი სხვა შორის სწორედ საქართველოსში დასაბამი ბატონმა ირაკლიმ დაუდო. ბატონო ირაკლი, მოდი ცით სანამ უშუალოდ ჩვენ ახლა კლდიდან ხტომა შევეხებით, ეს მაინც ოდა ეგზოტიკური სახეობა, აი ავიღო დაუბრუნდეთ პროფესიული კუთხით, რა ვითარება თქვენ ბძანეთ აღდგენითი ვიტამინები მთელი სამედიცინო პერსონალის ჩართვა, რაც სერიოზულ თანხებთან არის დაკავშირებული და ახლა ამაზე არ ვიცი, შეიძლება ჯერჯერობით დღეს ველაპარაკოთ, მაგრამ თავარი ის, რომ ეს არის საერთო სერიოზული წარმატების მისაღწევად ორჯერ ორის დონეზე, ეს ასია, მაგრამ აქვე ბაზებთან დაკავშირებით მინდა კითხვა, სად გვაქვს დღეს როგორც დედაქალაქში, ასევე საერთოდ ქვეყნის მასშტაბით, იმიტომ რომ მე ხშირად აი გულისკივილით აღნიშნავ ხოლმე, რომ ზღვისპირა ქვეყანაში წესით ჩართულობის ხრივ გაცილებით უკეთესი მდგომარეობა მე იმ პერიოდსაც ვიხსენებ, როცა საქართველოს იურისდიქცია აფხაზეთში, აფხაზეთის ტერიტორიაზე ხორციელდებოდა და აი მაინც იცით რა არის, როიტყვიან რაოდენობა მთლად სასურველი არ იყო, ანუ რასაც ჩვენ სპორტის ამ სახეობის მასობრივ ხასიათს უდორებს. არა და ლოგიკურად ამეთანხმებით, ხო, ეხლა ზღვისპირა ქვეყანაში სადაც რა და აი ასეთი ულამაზესი სახეობა გაცილებით უფრო მოთხოვნადი უნდა ყოფილიყო. ძალიან რთული შეკითხვა, მაგრამ მინდა რომ სმენელს აუხსნა რა ხდება დღეს რა მდგომარეობა. რა თქმა უნდა, პირველი ნაწილი ჩემი ამ კითხვის პასუხის იქნება ის სასურველი, რაც ჩვენ გვჭირდება იმის აღსნა და მეორე რა შედეგი შეიძლება ამან გამოიღოს. ზოგადად თენი მსოფლიო თავის ქვეყანაში წარმატებული სპორტის მუშაკები სპორტს ესე არ უდგებია. დღეს მე ვფიქრობ, რომ ცოტა სხვანაირი ხედვა. სპორტის პირველი და უპირველესი დანიშნულება, რა თქმა უნდა, გულშემატკივრებზე არ უნდა იყოს მარტო აგებული, რომ იმათ მედლები ახარებს და რაღაც მარტო წარმატება. ძალიან დიდი სოციალური ფუნქცია აქვს სპორტს. მით უმეტეს დღეს, როცა ამდენი პრობლემა აქვს ახალგაზრდა. და ამის გააქტიურება მასიურობის თვალსაზრისით აუცილებელია. რო ჩვენ გადავარჩენთ ერს ჯამრთელს, რომელსაც შეუძლია მერე ახალი ქვეყნის აშენება, რომელზეც ყველა ოცნება. თან მაბადეთ, მით უფრო რო წყალთან გვაქვს საქმე სიცოცხლის ელექსირთან, რასაც ნებისმიერი სპეციალისტი არ არსებობს დარგის, მე მხედავ სამედიცინო სფერო იწખებს რით, იწખებს დიალოგს, რო დატვირთეთ ცურვი, დატვირთეთ წყლი, დაუზით, ხო? Ну, ამ კონტექსში მე შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ სახელმწიფო პროგრამა როცა გავაკეთეთ წყალთა სახეობის, კერძო წყალში ხტომაზე, რა თქმა უნდა, ყველა სახეზე გქონდა ეს თხოვნა და მოთხოვნა, რომ ისეთ საჭირო რეგიონებში, როგორიც არის დაუშვათ აჭარის მხარე და ბათუმი, იმერეთის მხარე და რა თქმა უნდა ქუთაისი, სამეგრელო, არ ეწყინებათ, მე მგონი აღმოსავლეთ ქართველებს, რომ ცოტა ხარტ აზროვნებას მოითხოვს ეს სპორტი, რა თქვენ ვახსენეთ ლაპარაკში, წამნახევარია სულ ფრენის ფაზა, ამიტომ უფრო დასავლეთი უნდა იყოს ამით დატვირთული, მათ შორის იგივე წყალბურჩიც. რა თქმა უნდა, ცურვის სექციები ზოგადად წყალსახეობის განვითარება თელ საქართველოში არის შესაძლებელი, მარამ აი პროფესიონალად რომ მიუდგეთ, ახლა მე როგორც ვიცე-პრეზიდენტი ისევ ლაპარაკობ და როგორც გულშემატკივარი ისევ ვერ ვილაპარაკებ, რა თქმა უნდა უფრო დიდ ნაყოფს მოგცეს აჭარაში, სამეგრელოში და იმერეთში ასეთი ბაზების შექმნა. ჯერჯერობით აქ გვაქვს თვალნათლი პრობლემები, რაც შეეხება თბილისს. თქვენ იცით, რომ კერძო
სტრუქტურამ, ესე იგი, გაიყიდა ვაკისაცურავა, უსაც ესეთი დიდი ისტორია დაიწერა, რომელიც თქვენ გადაცემის და კოშკურაც მოიხსნა და ტრამპლინიც თუ. იქ ყველაფერი არის, იმ დონეზე, რამ დონეზეც ჩვენ ვართ ხა. მეტნაკლებად კარგად მოწყობილი დარბაზია, მაგრამ ეს არის კერძო ინვესტორის გაკეთებული. სახელმწიფოს ამაში ფული არ გადაუხდია, უბრალოდ სახელმწიფო გვეხმარება იმაში, რომ იჯარის თანხები, რომელიც ხათა შორის ყოველწლიურად მატულობს და ეს გასაგებია, იმიტომ რომ ტარიფიკაცია ჩვენი წყლის, ჩვენი გათბობის ძალიან ძვირი ღირს და ქვეყანაში სიზდება და რა თქმა უნდა დანახარჯები უფრო მეტი და მეტია. ამავე დროს გვაქვს მეორე აუზი, ეგრეთ წოდებული ოლიმპიური აუზი, რომელიც ღია და ინვენტარით არ არის აღჭურვილი არც დარბაზი და დაგვიდერო ამას გადახურავენ ერთ აუზს მაინც. ისე მაბედით შემოდგომისთვის უნდა ყოფილიყო წესი ის გადახურვა, ის დანაპირებული, რომ მინდა ბატონებს შევასწენო და შემოდგომა უკვე გვიანი შემოდგომა დაიწყო და ჯერჯერობით დიდი არავის გაუძრევია და ისე მაბედით გადაწყვეტილი ბატონი რეგლი რიტორიკული შეკითხვა, რომელიც აუცილებლად უნდა დავსვა და მე ამის მოვალე ვარ სხვა თუ არაფერი, როდის აპირებთ ხო? კაი, დაგვირდით შემოდგომას და რომელი მაბედით და ხა ცოტა ცინიკურად ვიტყვი ნახევრა წელი არ ყოფილა მითითებული და თუ ჩვენ წლის გრაფას ტოვებ და სადღაც 22 საუკუნეში გადავდივართ უკაცრავად რა. ბატონო, ან გულსადკენი ის არის, რომ როცა ეს კეთდებოდა, მაშინაც შეიძლებოდა მაგ საქმეების მოგვარება, ეს არისო კატასტროფული თანხები, შეიძლებოდა მაგაზე აქტიურობა, მაგრამ რახან ოლიმპიური ფესტივალის პროგრამაში საერთოდ უნდა არისო. ამაზე ყურადღება არ მიაქციეს, მათ შორის მან წყალსახეობისთვის, მარტო წყალში ხტომას არ ჭირდება, ეს სპეციფიური დარბაზები ჭირდება ყველა სპორტის სახეობას და ყველა ადამიანს, ვინც იქივლის, ხო? სატრენაჟერო დარბაზები და ასე შემდეგ და დატვირთვა იქნება ძალიან დიდი, იმიტომ რომ რაიონის ხრივ რო ავიღოთ, ხა ადგილი შეიძლება რო გადაიხუროს უფრო უკეთესი გამოჩნდება, იმიტომ რომ ხა ქარია და ყველა აპელირებს ამ ქარზე. თუ გადაიხურება, იქით არის დიდი ღომი, აქეთ ამხელაგდანი, ნახევარი ქალაქის ტოლფასი და სასელექციო მუშაობა ძალიან კარგად წავა. დღეს ფაქტიურად წყალში ხტომაში მხოლოდ აი ძალიან ესე იგი ხანდახან ხუმრობ ხოლმე, რომ ფეოლასავი ეზო დავდივარ და ბავშვებს ვაკვირდები ეზოში, ხა ისედაც ცოტა ბავშვი თამაშობს, იმიტომ რომ არც სათამაშო ადგილებია და რაღაცა და ესო ხედავ ცოტა ისეთი ბავშვები თუ არიან, თავაზობ შობელს, ზოგი თანხდება, ზოგი არ თანხდება და ზოგ საშუალება არ აქვს და ესეთი პრობლემები არის და ფაქტიურად სასელექციო მუშაობა არის. ბანალურად არ კითხავთ მაბადე თანხებს, მაგრამ ისე ზოგადად ძვირადღირებული სიამოვნებაა. ვირადღირებული სიამოვნება არის, მაგრამ ჩვენ ერთი რაღაცა უნდა გავითვალისწინოთ. როცა ჩვენ სპორტზე ვლაპარაკობთ, არა, დიდი ხანია უკვე განვითარებულ ქვეყნებში არის ერთი მიდგომა, რა სპორტისადმი. ბავშვს ფიზკულტურის მასწავლებელი იქნებოდა ვიღაც დამრიგებული სკოლაში, უყურებს რა მონაცემი აქვს. მე რე ბავშვს აკვირდებიან ადრენალინის მოყვარული თუ არის ის ბავშვი. იმას შეუძლია ეს სიყვარული ისეთ ცუდ რაღაცაში გამოიყენოს, რომ ჯანმრთელობას დიდი პრობლემები შეუქმნას. ახლა ადრენალინის მოყვარულ ბავშვებისთვის წყალში ხტომა, სიმაღლიდან ხტომა, ესეთი ექსტრემალური სპორტის სახეობები, რომელიც უკვე ძალიან ვითარდება და Red Bull-მა ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ამაში, სხვათაშორის იგივე კლიდან ხტომებშიც, ეს ძალიან კარგი წამალია, ასე ვთქვათ, წყალებში ამ ბავშვებისთვის, ანუ სპორტშიც არის და იმ სულსაც იკმაყოფილეს, რაც არის და ესეთ ბუნებრივად არიან ესეთი ბავშვებიც. ჩვენა სიმართლეს თვალებში შევხედო, ჩვენ გვინდა არ გვინდა ყველა ესე დაწნარებული და გაწონასწორებული ვერ იქნება. მაგრამ რა თქმა უნდა 21 საუკუნეში და ეს ბავშვები ხა ან უნდა მიამაგრო კომპიუტერთან და იყვნენ ესეთები როგორებიც არიან, ან არა და თუ ცოტა ისეთები არიან ჩვენ რო სლენგს ვიფარე ხა შუსტრები და ისე მოძრავი რა და მოძრავია და იმას ადრენალინს იმას რაღაცა უნდა ხა რაღაცა მიმართულება ხო უნდა მიცე და ესეთ სპორტის სახეობები ახრი პრობლემებს მოგვაკლებს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის მარტო კლასიკურად წყალში ხტომა ან დაუშვათ ან ვარჯიში ან რაღაცა. ესეთი ბავშვები არიან და ყველგან იციან, რომ ესეთი ბავშვები ყველა ქვეყანაში არის და ესეთ მიმართულებას ირჩევენ და ამას უმეტეს შემთხვევაში დიდი სპორტული შედეგებიც მოყვება, მაგრამ ავიღოთ ახლა არის თურქეთი, რომელსაც რო ნახოთ თქვენ რადონის წყალში ხტომა აქვს, ჩვენთვის დაუშვათ სასაცილოა ახლა. და ისე ჭყალებში ვიძახი, მაგრამ სასაცილო რა გვაქვს, თანხებიც მეტი აქვს და ყველაფერი, მაგრამ შედეგიც რა, მაგრამ არის უამრავი კლუბი და ხტუნაობენ და აი ამ შედეგს ის ადრე თუ გიან გამოიღებს შედეგს დღეს არა როგორც
ეგრე იყო 30 წლის წინ წყალბურძეთ. კი ბატონო, მომაში. დაცინებდნენ, ეხლა 200 ნუნც აგებდა, შეიძლება ირჩობოდნენ გონი და ეხლა ხო არ. ამიტომ ის ეს ყველაფერი ის ჩვენი ქვეყანა რო ვითარდება, ეგეთ რაღაცებს უნდა მივაქციოთ ყურადღება და ეს არ უნდა მიუშვათ, იმიტომ რომ ძალაუნებურად ჩვენც რო არ ვიყოთ მე და მამაჩები და კიდე ის ახალგაზრდები, ამის საჭიროება ჩვენც რო არ ვიყოთ გაჩდება ქვეყანაში. ეხა ყველა მოტოსპორტით ვერ დაკავდება, ხო ეს ძვირია რაღაც მოტო მაიყიდო. აი ესეთი Red Bull-ის პროექტები რო ავიღოთ. ერთ-ერთი არის წყალში ხტომა, ანუ ექსტრემალური სპორტის სახე. რატო ჩადო Red Bull-მა ამაში ფული? იმიტომ რომ ტელევიზიით ყურებადია და სხვადასხვა კლასიკური წყალში ხტომა. ოლიმპიადაზე ყურების ხრივ სტატისტიკა მოგვცეს ჩვენ ბუდაპეშტში იყო მესამე. ანუ და სხვა შორს პირველი იყო ცურო. გამოდროულად ბატონერები, საერთო შორსო კატეგორიის საჯიზბდანება ისევ რვა ხტომა სრულდება, ხო? მე მახსოვს რა არის ასაკობრივად არა ოლიმპიადაზე. ისე გართულდა წყალში ხტომა, რომ რვა ხტომას ნამდვილად ვეღარ შეასრულდეს, რომელი მასეთი სირთულის პროგრამით არის 6 ხტომა ვაჟებში და ქალებში არის 5 ხტომა. ოღონდ უცროსი ასაკში უკვე არის უფრო მეტი ხტომები, მაგრამ ის ნაწილი არის ადვილი ხტომები. აუცილებელი პროგრამა, ანუ ეგ ესე არის დაყופיლი დაუშვათ იმაში ფიგურნაა კატანია, როგორ არის კაც კარტი ფიგურული სრიალი ფიგურული სრიალიც არის სიგურავას უწოდებენ, თუმცა სიგარაჟო ეჟე ვერ გავა. ესე არის ახალგაზრდებში. უფროსებში მარტო რთული ხტომებია, როგორც მოგახსენეთ 6 უფროსებში და ეს მამაკაცებში და ბატონო გლი მე მახსოვს ადრე იცით რა არის ქონდა უშუალოდ მხტომელს ანუ სპორტსმენს შერჩევის უფლება მხედველობაში მაგ რომელ ნახტომს როდი შეასრულებდა ახლა ეს უკვე მკაცრად დიფერენცირებულია თუ ისევ შეიძლება იმიტომ რომ ბატონო ალისანდრე ხო გასოთ ზოგი იწებდა იოლი და გვეგონა რომ ჩვენ ვინც არისო კარგად გაცნობიერებული რომ წინა ურდებოდით ბალებით ნუ შემდგომ რთული ხტომები რო რჩებოდა ბუნებრივია უპირატესობა ლიდერებს აი ამ ხრივ დღეს დიფერენცირებულია თუ არანაირი შეზღუდვა არ არის, თვითონ ხტომელი და მწნელი ირჩევს მიმდევრობას ხტომების. უბრალოდ აქ არის ერთი შეზღუდვა, რომ ის 6 ხტომა უნდა იყოს სხვადასხვა კლასიდან. აუცილებლად ჩვენთან არის წინათ ანუ აქაც თავად ირჩევთ როდი და რომელი ხტომი დაიწყო. არის აუცილებელი პროგრამა. აი აუცილებელი პროგრამა არის. მე ვიტყოდი, რომ აუცილებლად საჭირო, რატომ იცით? ეს არის ტექნიკა. სწორი ტექნიკა დაწყების, სწორი ტექნიკა გაშლის. ეგრე წოდებული სკოლა. სკოლას ვეძახით. აი ეს სკოლა თუ არ გაიარე, უბრალოდ შედეგს დიდი მერე უთული ხტომების შესრულებას შეუძლებელია. ბანორეგლი რა ასაკიდან ვიწყებთ? მინიმუმ და ზოგადად სადამდე ეს საიდა რა ასაკიდან ითვლება უკვე ვეტერანი, ხო? ნუ ეხა მე უნიკუმებს ზე. იცით რა არის? ბევრი ვერსია არსებობდა ზოგადად სპორტში როდის უნდა ჩაებას, რომელ სახეში უნდა ჩაებას. არა, დღესაც მიდის ამაზე გამათი და ჯაბას იგებოდონ გი. რაღაც იქ მედიცინის მუშაკები არიან ჩარეული რაღაც. მწველი იმის მწველია რომ უნდა დააკვირდეს, ყველა ადამიანი არის ინდივიდი. ზოგს 4 წლიდან შეუძლია ვარჯიში. ზოგს 6 წლიდან, ზოგი 8 წლის მოდა, ზოგი შეიძლება 10 წლის მოვიდეს. ყოფილა ჩვენთან ეგეთ შემთხვევა და ის 4 წელი ვინც დადიოდა იმას გადაასწრო. ანუ მონაცემებიდან გამომდინარე, ლუგანისი ეს ლეგენდა რომ იყვნენ. სამჯერ ოლიმპიადა და მთელი დაიწყო ძალიან გვიან, 15 წლის, 16 წლის, მაგრამ იქამ დადიოდა ცეკვებზე. და ეს ამან შეუწყო ხელი. და რა არის კანონზომიერება მე ახლა ბოდიში ჩაჩავარ მაგრამ როგორ გიჟოდრებოდ არა რაც უფრო გვიან დაიწყებს ამ სპორტის სახეში მით უფრო დიდხანს რჩება სპორტში ამიგეთ ადამიანის შესაძლებლობები ფსიქოლოგიური ფიზიკური და სადამდე ბანონ ალექსანდრე 30 წლამდე აღწევს აი ხუთი ოლიმპიადაზე მონაწილეობა მაგრამ ის სხვა ეპოქა იყო მე თანამედროვე საუდი კი მაგრამ ეხა მაინც შინელების გადამფრენა 8 მედალი აიღო 8 მედალი იქიდან 3 ოქროს აი საუტინმა და საუტინის მერე მე ვიტყოდი აი ამ ლუგანისი ერთ-ერთი ლეგენდაა კიდე როგორც ტომაში რამდენჯერ სოფლიო ჩემპიონი გახდა რამდენჯერ ოლიმპიადა ისიც ერთი 4 ოლიმპიადაზე მიიღო მონაწილეობა მე შემიძლია დავამატო რომ ესე იგი კოშკურდან ანუ 10 მეტრიდან ვინც ხტუნავს იმას არ შეუძლია ძალიან ახლა მაქსიმუმ 12 წელი იყოს ტოპ ტომები მე ეს ტრავმები ისეთი ხდება რო უკვე რაღაც უღირს და ძირითადად ანებემი ხოლმე თავს ან რაღაც ნაწილია რომელსაც კლასიკურ წყალში ხტომაში ვერ მიაღწია ესეთ შედეგებს და გადადიან ეგრეთ წოდებულ კრიდან ხტომებში იქ უფრო ფულიც მეტია, უფრო შოუა და ფეხით ჩახტომებია. ანუ ფეხით ჩახტომაზე უკვე ნაკლები ჩვენთან წყალ კლასიკურში ყველა ხტომა თავით ხტომით თავდება, თავით ჩახტომით და შესაბამისად
აი ეს მაჯების ძლები და წელი და ეს საკმაოდ დიდ დატვირთვას იღებს და ტრავმებიც მეტია. რაც შეეხება ტრამპლინიდან ხტომებს, რომელიც 1 და 3 მეტრია და ოლიმპიადაზე მარტო 3 მეტრია დაშვებული, აქ უფრო დიდ ხანს ძლებენ ხოლმე. იგივე ხტომელები, რომელიც კოშკურიდანაც და ტრამპლინიდან ზრუნავენ, კარიერას ამთავრებენ მარტო 3 მეტრის ზრუნავით და ესეთი წელს მაგალითად 30 წელს გადაცილებული იყო 16 მონაწილე 66-დან სოფლიო ჩემპიონატს. ანუ 30 გადაცილებული, ამაგის სტატისტიკაც მაქვს. ანუ გაჩნია სპორტსმენს როგორი აღდგენა ყო. ოღონდ ერთი რაღაცა მინდა დავამატო. ის 16-ვე იყო ისეთი ქვეყნებიდან, რომელსაც ძალიან კარგად აქვს გაწყობილი სპორტული მედიცინაც, რეაბილიტაციაც, აღდგენაც და ასე შემდეგ. ბანო რეგლი, აი ამ ყველა ფაქტორის გათვალისწინებით, რომ მერტ ფაქტორს რო დადგეს დღე, როცა ჩვენ ну рагас донезе майнц ეხა მე იდეა იდეალურ და იდეალიზებას არ ვახდე ну рагас донезе ეს ყველა კომპონენტი ასე თუ ისე გვექნება გარკვეულწილად დაბალანსებული ასეთ შემთხვევაში რა წარმატებაზე შეიძლება ვიფიქროთ ну ევროპა გასაგებია და თუ არსებობს იმის აი თეორიული შანსი მაინც რომ ამ ჩინურ კედელს ეხა რა დაანგრევს ხო მაგრამ რაღაცა ვებრძოლოთ მაინც ანუ გირსეული ძინა ამდეგობა რო გაუწიოს ხო ეხა ბადონო ალექსანდრე რო ბძანა სრული ჰეგემონია აქვს და შტანტკეს ჩაკლაპეს რა ფაქტიურად და განსაკუთრებით ეს ტრავის განსაკუთრებით ის ტრამპლინი ხო ну трамплиში ხო ну ეს საერთოდ ქალებში არ წაუგია 88 წლიდან არაფერი არ წაუგიათ ქალებში 30 წელინო ხო და წყალსაჩერებენ ეს არის საოცრება ეს ფიზიკის კანონზე წინააღმდეგება როგორ შეიძლება ჩადიოდე და წყალი გაჩერდეს ღმერთო შერმიშველე ну იქ ეგ ვიცით რა ალბათ მუშაობს სხვადასხვა ინსტიტუტები რომლებიც აი როგორ უნდა ჩახვიდე წყალში ეკვას როაგდემე ხო იცით ისე რომ ჩააგდემე რომ ბანო ალექსანდრე უკაცრავად აი ჭადრაკში სხვა ჩორი ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ ამ შაოლინების სკოლას და ეგრეთ წოდებულ მედიტაციას და არ არის გამორიცხული რომ აქაც ხონდეთ როცა გონება ითიშება და ავტომატურ ხო იცით მედიტაციის ავტომატურ რეჟიმებში ამ ძალიან დიდი ის ნუ აგათა დათვისებული და გაუცილებელია ეს არის მე გეტყვით ახლა ერთ ფაქტს რაც მე მოვესალს სრულიად შემთხვევით 2000 8 წელს ოლიმპიადის წინ ვიყავით ჩინეთში, ნუ პეკინში უნდა ჩატარებოდი ოლიმპიური თამაშები და საჭდა კურსები გავიარე და შემთხვევით მოვხვდით ერთ-ერთ ცენტრში, ერთ-ერთში და არა თავარში. პეკინში, მაგათ სხვა ქალაქებშიც აქვს დიდი ცენტრები და იქ ვნახე ფსიქოლოგები როგორ მუშაობენ და ამ ფსიქოლოგებს ზუსტადაც რო აი ეს მიმართულება უჭირავთ, აი ეს რასაც ქვია народная медицина, ხა ჩინეთში ძალიან მაგრად არის, სხვა შორის ტრავმები საკმაოდ ბევრია ჩინეთშიც, მაგრამ რატომღაც ძალიან სწრაფი აღდგენა ხდება. ეს მარტო ჩვეულებრივი ექიმების საქმე არ არის, ამ ფსიქოლოგები და ძალიან ბევრი სხვადასხვა იმის პროფესიონალები არიან ჩართული, რომ სპორტსმენმა ის მომზადება, რაც მოემზადა შეჯიბრების წინ, შეჯიბრებაზე ადეკვატურად გამოავლინოს ამ დაძაბულობის და იმის ფონზე. მადლობა, არ შეიძლება არ გითხოთ, აი სამწუხაროდ ჩვენი გადაცემა უკვე დასასრულს უახლოვდება. აი თქვენ როგორც ვაზმოსილ გამოსილ სპეციალისტ, გარდა იმის, რაც ახლა ბანონერგლიმ ჩამოთვალა, აი კიდევ გვაქვს რაიმე ისეთი პრობლემა, რომლის გადაჭრა ამ ეტაპზევე ჰაერივით საჭიროა. იმიტომ რომ ერთი კარგი ჩამოყალიბა მთელი სისტემა, ნუსხა, რომ ჩვენ აქ შევძლოთ აი ძველ დიდების აღდგენაზე დაბრუნების მაინც, ნუ ეხა შეიძლება პირდაპირ ტიტულზე არ ვიყოთ ორიენტირებული, ახლაც გვაქვს კი გარკვეულ რიგ საერთაშორისო ტურნირებში წარმატება, მაგრამ ხედველობაში მაგ ეს უმაღლესი სინჯის, რაც უპირატესად კარგი შევეშვათ ოლიმპიადას და მსოფლიოს და ავიღოთ ევროპის ჩემპიონატი და იგივე ევროპის თასი. რა ვიცი, ეხლა მე ძველ დროს, ისევ კომუნისტების დროს მიხსენ. დიახ. მაშინ იყო ორჯერადი ვარჯიში. დიახ. დილა საღამოს. კი ბატონო. და იყო სკოლები სპორტული, სადაც მასალებლები მოდიოდნენ, რომ აღედგინათ ის გაცდენილი დრო და ასავლიდნენ და კვებაც იყო ნორმალურად და ესე არის ახლა თუ გინდათ ბელორუსიაში. დიახ. ბელორუსიაში კი სპორტული სკოლებია, სადაც ბავშვი მოდის ორშაფაც ვარჯიშზე, მერე მიდის ისვენებს, იქ საკვებს ღებულობს და მერე მეორეჯერ ვარჯიშობს. უთუ ორჯერადი ვარჯიშის გარეშე შეუძლებელია ევროპაზე და მსოფლიოზე შენ რაღაც სერიოზულ ხო ერთი ისი ძლივს ვახერხო და თანაც სხვა ფაქტორებია. კი, R&D-ის
იჯარები ბატონო. ბაზების საერთოდ მე ვიტყოდი. ბაზების უქონდობა ელეგო მატარებლები და სამი ჩინელებს ჩამოვარდა ლაპარაკი. მე ხანდახან ესეთი ხუმრობით ვიძახო მე. ჩინეთში იმდენი მხტომელია რომ საქართველოს მოსახლეობა არ არის. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. იმდენი სკოლები და იმდენი ბავშვებია და იქ ტალანტი იქ აუცილებლად ამოტივდება. ეს მეტად რომ ღმერთისგან უნდა გქონდეს. ის სისტრაფე, ის მოკნილობა, ის ორიენტაცია. ბოდიში და კატასავით უნდა იყოს ჰაერში. რო როგორც არ უნდა გადააგდო, კატა ფეხებით მოდის. ორიენტაცია აქვს ზღაპრული. აი ეს ბავშვი, ეს ღმერთისგან აქვს ეს მონაზა. ეს თან აღნაგობა. ჩვენთან დიდი მნიშვნელობა აქვს აღნაგობას, პროპორციული სწორი აღნაგობა. ეხა აი ეს დიდი თავით მაგალითად ვერ ჩავალ თავგანწყალში ვერ შეერდეს აი ესეთი კოხტა მინიატურული ხელები ლამაზი ის ყველაფერს მნიშვნელობა ყოველ დეტალს რატომ დიმეთ მე მაინც ფიქრობ რომ დიდ სპორტს ზოგადად და მათ შორის წყალში თომასაც ბაზების პრობლემა აქვს ეს თავი და ეს თავი და ეს სპორტის უნდა დაალაგდეს რაღაც სტრუქტურული ერთეული უნდა შეიქმნას რესპუბლიკის მასშტაბით მერიაში ხა ცვლილებები იქნება და სპორტსმენი თუ მოვიდა ალბათ მეტი მოეთხოვება რომ სპორტში მოეთხოვება და იმედია რომ მართაც თორე ნუ აი ესე უკვე 2 და 3 წნელი ამინც ვერ ქმნის და ვერ შექმნის ვერას დროს უნდა იყოს თელი ინსტიტუტები უნდა მუშაობდეს დერბაზე დიდში შედეგზე თვალით არ გამოდის აი ახლა მე უბრალოდ ოლიმპიური თამაშები ჩემპიონი აი სამძღოვრად დრო ამოიწურა ბატონისადმი მე იძულებული დავკაცავ ბოდიში ვიხდო ვითხო რომ გააგაცხოდინოთ მე მხოლოდ მინდა ერთი რამ დავძინო მშობლებს მიმართო რომ ეს არის ულამაზესი სახეობა ყველაზე ნაკლებად არ არსებობს სახეობა ტრავმები არ ქონდეს მაგრამ არ არის საში პირიქით აი რაც ბატონ ირაკლიმ და ბატონ ალექსანდრემ ბრძანეს და გააჟღერეს რომ აი ეს მოქნილი ესეთი ენერგიული სხარტია ეს რო ვიტყვი ეს კატასავით ბავშვები რო არის ნემსის ხუჩი რო ზრებია რო დააგავე სადე ძვირფასო მეგობრებო ცდა ბედის მონახევრია სუმცირე ჯანმრთელობა შეუნარჩუნებთ ცხოვრების ჯანსაღწეს დაუმკვიდრად და ექნება საქმე წყალთან აუსთან და ეს სიცოცხლის ელექსირი ეს რო ჩემ მოგონილი არ არის ჩემზე კარგად მოიხსენებათ მე მინდა ბატონებო წარმოდებები გისურვოთ და იმედია რომ აი თქვენს აი ესოდე ნაყოფიერ თავდადებულ შრომას აუცილებლად ექნება შედეგი შედეგი იმხრივ რაღაც სადღაც რაღაც სადღაც გაირღვევა კარგი გაგებით აი ეს რაც დღეს ქართულ სპორტში ხდება ანუ ხდება ის რომ სამწუხაროდ არაფერი არ ხდება ეს უკვე გლობალური მასშტაბით რომ ამასაც დაადგება საშველი და კიდევ ერთი საინტერესო რამ რომ აი ჩვენ საზღულსო სახეობებში შეგნებულად არაფერი მითქოს ახლა ანონსით უახლოეს მომავალში გვირდებით საკმაოდ საინტერესო გაცემას ბევრი მნიშვნელოვანი და კარდინალური ძვრებია საწყლოსნო სახეობათა შეიძლება ითქვას ხო როგორც ახლა ავტოსპორტში ფორმულა 1 უპირობო ლიდერია ასევე ჩვენი ულამაზეს უშენირესი წყალბურთი და ამასთან დაკავშირებით პირდებით უახლოეს მომავალში საკმაოდ საინტერესო გადაცემას მე კი ბატონებს ალექსანდრე და ირაკლი ბართაიებს ღერძელობას დიდ შემოქმედებით წარმატებებს მერწმუნე ამ ადამიანებს გაცილებით მეტის გაკეთება შეუძლიათ თუკი მათ ელემენტალური მინიმალური სათანადო რესურსი ექნებათ წარმატება და მარცხი, მიღწევები და პრობლემები, პროფესიონალ ექსპერტთა ანალიზი და მოსაოდნელი შედეგების პროგნოზი, აქტუალური კითხვები და კომპეტენტური პასუხები. დაუთმო დრო ქართულ სპორტს, სპორტთან, რადიო იმედის პირდაპირ ეთერში, დიტო მარინაშვილთან ერთად.